question. მწვანე განათებები ბუჩქებში არის დეკორატიულად ამოსული, სანიტარესად გამოიყურება, საკმაოდ ახლა მივაახლო კადრს და დაინახავთ. ხო, განათებას ვიღებ, აბა მაგისტრის ვიღებ ამას თორე, აბა სხვა რა. სხვა საინტერესო აქ არაფერი არა. ვიღაცას ეგონება რომ ვიღაცას არ ეგონებს. აი ხა ჩამოვატარებ ყველა კადრი. იქ თან იქ ზემოთ კამერა აყენია იგი. ვისი ფონდია? აი სკვერში. ა? მიყუროს მე რა. ამ სკვერში განათებები როგორ ამოდის იმ ამებს რა ქვია თვითონ? ა? ტუმბოებიდან როგორ ამოდის განათებები? არა, მწვანე ფერი არ ყოფილა თუ რომ თეთრი, ხო, ანარეკლი არის მწვანე პროსტა რა. ანუ თეთრი, ის ცალკე, ცალკე, ისინი ცალკე. აი როგორ ტუმბო, როგორ ამ ტუმბოებიდან ამოდის ეს განათებები, ხო. ანუ მწვანე ფერის ეფექტი იმიტომ იქნება, რომ სცენარები ამ მწვანე თეთრია თვითონ განათება, მაგრამ მწვანე ფრად ანათებს რა.